Gamsal ჩვენ ჯერესწინებები და შემდეგ მივხვდებით რა რა ადგილი უჭირავს და სად დგას ადამიანის უფლებები აი ამ სამართლის დიდ სისტემაში. Მაგრამ თავდაპირველად დაუცილებელია ეგეთ რაღაც გავაკეთოთ, რომ განსაზღვროთ ზოგადად სახელმწიფო, იმიტომ რომ სახელმწიფოს უკავშირდება ეს უფლებები და სახელმწიფოსთან აქვს ისეთი კავშირი, რომელიც ხა იმას ჯერ ვერ გეტყვით, მაგრამ ისეთი კავშირი აქვს, რომელიც ყველაფრის განსაზღვრულია საერთოდ ამ ადამიანის უფლებებიდან გამომდინარე, მას აქვს ისეთი კავშირი, ყველაფრის განსაზღვრულია დემოკრატიულ სახელმწიფოში. Მოდი ჩვენ ესე გავაკეთოთ ახლა. Ძალიან კარგია, რომ ეს ტექნიკური საშუალებები გაქვთ, იმიტომ რომ ერთ-ერთ უნივერსიტეტს, სადაც მე ვასწავლი, იქ არ იყო ესეთი. დიდი ხანი არ არის ფოტოშოლის, ხუთი წელი ამას ვიუბნებ და როცა შევდივა, არ დროს არ მქონია ამის საშუალება. ესე იგი, სახელმწიფო. რა არის სახელმწიფო? ჯერ ეს უნდა ვთქვათ და დავაცნობიეროთ კარგად და შემდეგ გადავიდეთ უკვე სახელმწიფო და მერე სამართალი და ასე შემდეგ. Არსებობს ესეთი განმარტება საერთაშორისო სამართლებრივი თვალსაზრისით, რომელიც არის პრინციპში აღიარებული, აი ესეთი გერმანელი ძალიან ცნობილი მეცნიერის გეორგ ელინეკის მიერ შემუშავებული განსაზღვრება სახელმწიფოს. სახელმწიფო იგი ფლის ისეთ სოციალურ წარმონაქმს, რომელსაც აქვს სამი ნიშანი. სამი ძირითადი ნიშნით ხასიათდება, ხა სხვა ნიშნებიც, მაგრამ სამი არის ის ძირითადი, რომლითაც თუ კი ეს წარმონაქმნი აკმაყოფილებს ამ სამ ნიშანს, აქვს და აშკარად ესეთი ნიშნები, იგი ითვლება, რომ საერთაშორისო სამართლებრივად ითვლება, რომ ეს არის სახელმწიფო. პირველი ეს არის, აქედანაც ხედავთ, სახელმწიფოს ტერიტორია. მეორე ეს არის სახელმწიფოს ხალხი. და მესამე ეს გახლავთ სახელმწიფოს ხელისუფლება, მაგრამ აქ იგულისხმება ეფექტურად მოქმედი ხელისუფლება. უბრალოდ ხელისუფლებას დავწერ. აი ეს სამი ნიშანი თუ აქვს იმ სოციალურ წარმონაქმს, რომელიცაც იმ კონკრეტულ შემთხვევაში გვაქვს საუბარი, ითვლება, რომ ეს არის სახელმწიფო. ეს არის ძალიან მარტივი განსაზღვრება, იმიტომ რომ იგი არ შედის რაღაც ესე თქვა თეორიულ განსაზღვრებებში, იგი უბრალოდ ადგენს წინაპირობებს. თუ ეს წინაპირობები არსებობს, ესე იგი ეს არის სახელმწიფო და ამიტომაც ძალიან მარტივი და თანაც ცხადია, მართლაც ამ ნიშნების გარდა არც ერთ სახელმწიფო არ არსებობს. რაც შეეხება ყველაფერს, ყველაფერი ცხადია, ალბათ ტერიტორია რა უნდა კონდეს, ხალხი უნდა იყოს და ხელისუფლება. ეფექტურად მოქმედი ხელისუფლება, რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ ხელისუფლებას უნდა კონდეს, ასე იმდენად ხმედუნარიანი უნდა იყოს, რომ მაგალითად აკრიბოს გადასახადები, უნდა შეეძლოს მას ეს, რომ აკრიბოს გადასახადები. მაგალითად მან უნდა შეძლოს, რომ გააკონტროლოს საზღვრები, რომ ეს გარკვეული ტერიტორია იყოს, ანუ ეს ხმედუნარიანობა, ეს ეფექტურად მოქმედება ხელისუფლების ამაში გამოიხატება. შედარებისთვის ჩვენ შეგვიძლია შევადაროთ 2003 წელს, როდესაც მე შემიძლია გითხრათ, რომ ეს ის ხელისუფლება არ იყო ეფექტურად მოქმედებდა ეფექტურად და რატომ? იმიტომ რომ მაგალითისთვის რომ ვთქვათ, გადასახადები არ ეკრიბებოდა, ხო? ჩვენ ვიცით, რომ მაშინდელი საქართველოს მთლიანი ბიუჯეტი იყო დაახლოებით 900 მილიონი ლარი. ეს 900 მილიონი ლარი შეფარდებული იყო მაშინ 450 მილიონ ამერიკულ დოლართან. და ესეთი ბიუჯეტი მაშინ ჰქონდა, თქვენ ალბათ იცით, ვიღა ბიჭებს უყვართ კალათბურთი, ფეხბურთი, დიდარ საკალათბურთო კლუბებს ამერიკაში აქვთ ეს ბიუჯეტი. ამ ფეხბურთში, ევროპაში, საუბრობთ დიდარ საფეხბურთო კლუბებს აქვთ ასეთი ბიუჯეტი. ანუ ეს ფაქტობრივად, აი ეს ერთი ნიშანი თითქმის მოშლილი იყო. და ეს ჩვენი სახელმწიფო, აი რა, როგორ ცხოვრობდა კაცმარტელს. მეორე, თქვათ, რა იყო მოშლილი, რომ ვერ აკონტროლებდა საზღვრებს. იმიტომ რომ ვისაც როგორ უნდოდა, საიდანაც უნდოდა, ისე შემოიტანდა ნებისმიერ აკრძალულ, თქვათ, ნივთებს და ასე შემდეგ. იმიტომ რომ კონტრაბანდა იყო თავიდან ბოლომდე, ყველა შემოსასვლელ პუნქტში გადიოდა და გამოდიოდა, ვისაც როდის უნდოდა და როგორ უნდოდა, ხო? ამაშიც სახელმწიფოს ეფექტურობა არ იგრძნობოდა და საერთოდ არ არსებობდა. მესამე, ეს ყველაფერი რატომ არ არსებობდა? იმიტომ რომ გამოფებული იყო მთლიანად კორუფცია, ხო? მთელი ქვეყნის მასშტაბით
zevidan khvevit qvelaperi iqo korrupsias chapuli da as aketan gaundene ratkomoda aset sakhmetipo ver ikneboda efektura ase are ikneboda khelisupeba da shesabamisat me magalitad poetus vamobrom sakartvelo mashin iqo khveqana da ara sakhmetipo anu im gagebits rom sutta yuridiulat ro shevapasot sakhmetipos aqs is nishnebi rats me gitkhari ჩვენს საქართველოს მაშინ არ ქონდა ეს ნიშანი ერთ-ერთი მაინც და იყო უბრალოდ ქვეყნის დონეზე დავიდა ქვეყანა არ არის იურიდიულ ტერმინი ხო? ხო, ტერმინი. ქვეყანა იყო და არა სახელმწიფო, აი სუბთა რაკედან გამომდინარე. შედარებისთვის თქვენ შეგიძლიათ ახლა ნახოთ რომ საქართველოს ბიუჯეტი ახლა არის დაახლოებით 700 მილიარდი ლარი. ანუ კონტრაბანდა მე მაქვს მონაცემები машин, როდესაც ეს ხდებოდა 2023 წლებში, კონტრაბანდული დანაშაული შეადგენდა საერთოდ საქართველოსში მოხდარი დანაშაულების დაახლოებით 8%. ყველაზე დიდი ყოველთვის არის ქურდობა, შემდეგ მოდის ნარკოტიკული დანაშაული და შემდეგ მოდიოდა კონტრაბანდული დანაშაული. ეხლა დღეის მონაცემებით არის 0.1 რაღაც პროცენტი. ძალიან და თითქმის აღარ არსებობს. ხოლო ერთეული შემთხვევები შეიძლება იყოს. ანუ ეფექტურობა ამაშიც გამოიხატება, ხო? გამოიხატება იმაში, რომ კორუფცია მინიმალურ დონეზეა, რომ აი გადასახადები ესე იკრიბება, რომ საზღვარი ესე კონტროლდება და კონტრაბანდული დანაშაული ფაქტობრივად აღარ არსებობს და ეხლა შეიძლება თქვათ მართლაც სახელმწიფო უწოდოთ. შემდეგი საკითხი, რომელიც უკავშირდება ისევ და ისევ სახელმწიფოს, მე გითხარით, რომ ეს საერთაშორისო სამართლებრივად არის სხვა ძირითადი ნიშნებით სახელმწიფოს სახელმწიფო მიჩნევის საფუძველი. მაგრამ რაც შეეხება შიდა სახელმწიფოებრივად, შიდა სამართლებრივად, თლად ცოტა რთული არის, აი ამ ეს ნიშნები უნდა კონდეს, მაგრამ მხოლოდ ამ ნიშნებით სახელმწიფო ვერ იმოქმედებს შიგნით, სახელმწიფო თავის მოქალაქეებთან მაგრამ. ამიტომ არსებობს ესეთი მოძრება სახელმწიფო როგორც იურიდიული პირი. თქვენ ალბათ იცით, რომ თქვა კერძო სამართალში, სამოქალაქო სამართალში არის აღიარებული, თქვა ადამიანის და იურიდიული პირების ქონება და საკუთრება და ასე შემდეგ, ხო? და ეს მოძღვრება იურიდიული პირის შესახებ ქმნის სახელმწიფოს როგორც ასევე ცალკე დამოუკიდებელ, ქმედუნარიან და უფლებაუნარიან სუბიექტს, რომელიც არის იურიდიული პირი და მას შეუძლია მოქალაქეთან ურთიერთობაში გამოვიდეს სწორედ ასეთი სტატუსი. მაგრამ ამასთან ერთად სახელმწიფო არ არის კერძო სამართლის იურიდიული პირი, ხო? ის ვერც იქნება ასეთი, იმიტომ რომ სულ სხვა გარი წარმონაქმნია. ამიტომაც იგი ჩვენ წინაშე წარმოდგება არა როგორც კერძო სამართლის, არამედ საჯარო სამართლის იურიდიული პირი. ძალიან მოკლედ რო განმარტოთ ეს ყველაფერი და რაღაც პატარა განმარტება რო გავაკეთოთ საქართველოს რა ნიშნავს, რა არის იურიდიულად საქართველოს არის საჯარო სამართლის იურიდიული პირი, ტერიტორიული გაერთიანება, აუცილებლად უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ არსებობს ისეთი საჯარო სამართლის იურიდიული პირები, რომელსაც ტერიტორია არ აქვს და სხვა ნიშნები აქვს. საქართველოს არის ტერიტორიული გაერთიანება, საჯარო სამართლის იურიდიული პირი, რომელსაც იმისათვის, რომ სახელმწიფო მიმოქმედოს, მას ჭირდება გარკვეული ორგანოები, ხო? აი ეს ორგანოები სახელმწიფოს აქვს და სწორედ ეს ორგანოები გამოდიან ადამიანებთან ურთიერთობაში და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ნიშნები სახელმწიფოს აქვს და პლუს მას ყავს თავისი ორგანოები და ამ ორგანოების მეშვეობით იგი ახორციელებს თავის უფლებებსა და მოვალეობებს. ეს არის ძალიან მოკლე განმარტება სახელმწიფოსი, რომელიც ჩვენ აუცილებლად ჭირდება, იმიტომ რომ პირდაპირ კავშირი არის ადამიანის უფლებებთან. ეხლა შემდეგი საკითხი, კერძო და საჯარო სამართალი. თქვენ იცით, რომ ეს ორი ძირითადი სფერო არსებობს. კერძო სამართალში, რომელი სამართლის რომელი დარგი მოიაზრება? სამოქალაქო სამართალი კიდე. სამეწარმეო სამართალი თქვა. ანუ ის დარგები, სადაც კერძო სამართალს რა განასხვავებს საჯარო სამართლისგან? აქ ურთიერთობა არის თანასწორუფლებიან პარტნიორებს შეიძლება რომ დავაკავოთ მხარეებს შორის. აი მაგალითად, როდესაც თქვენ გაქვთ პრეტენზია თქვენ მეზობელთან, თქვა. და რაღაცას მისგან ითხოვთ, ხო, თქვენ არ შეგიძლიათ, რომ ეს რისი პრეტენზია თქვენ გაქვთ, ძალით რაღაცა თქვა წაართვათ მას, ხო? ეს თუ გააკეთებთ, უკვე სხვა რაღაცასთან გვერდებსაც. თქვენ ამისათვის გჭირდება, რადგან ისიც თანასწორუფლებიანია, თქვენი თანასწორია, ამის იმისათვის, რომ ეს პრეტენზია თქვენ სამართლებრივად, ასე ვთქვათ, სამართლებრივ სივრცეში აიყვანოთ, აუცილებლად თქვენ გჭირდებათ ამისათვის სასამართლოში წასვლა, ანუ სახელმწიფოს უნდა მიმართოთ, ხო?
სასამართლოს სახელმწიფო ხელისუფლების ორგანო. სხვაგვარად თქვენ თვითონ ამის უფლება არ აქვთ, რომ რაღაცა თქვა ედავებით რაღაც საკუთრებაზე და ის ძალით შეხვდეთ და წამოიღოთ ან დამკვიდრდეთ თითა და აღარ შეუშვა. აი ეს არის კერძო სამართლებრივი ურთიერთობების ძირითადი პრინციპი, თანასწორ უფლებიანობა, შეჯიბრებათობა. რაც შეეხება საჯარო სამართალს, აი გეტყვით ახლა და თქვენ თვითონ ნახავთ. საჯარო სამართალი ეს არის რომელი სფეროები იცით? აი საჯარო სამართალში რომელი სფეროები? გარდა სიტუ სამართალი ხო, ჩავწვა კი ბატონო. კიდე ადმინისტრაციული სამართალი, კიდე საკონსტიტუციო სამართალი კი ბატონო. და ყველაზე მთავარი სახელმწიფო სამართალია, ანუ ორი ძირითადი სფერო გამოირჩევა მაინც საჯარო სამართალში, ერთი არის სახელმწიფო სამართალი და მეორე ადმინისტრაციული. Ну, сисхли самართალიც ასევე და მაგრამ შედარებით უფრო ნაკლებ ფართო არის ძალიან ეს ორი, რაც მე გითხარი. ეხლა ვიგეთქვით რა. საჯარო სამართალი ეს არის სახელმწიფოს და მისი ესეთი საჯარო ორგანოების განსაკუთრებული სამართალი. იქ არ არის ურთიერთობა ესეთი თანასწორი. იმ რატომ? იმიტომ რომ მაგალითად სახელმწიფომ შეიძლება თქვას რომ ეხლა ეს ადამიანი უნდა გავიწვიოს ჯარში, თუ კი იგი თავს არის და შეიძლება ძალით მიმიდე ის სასამართლოში კი არ წავა სახელმწიფო. ძალით გააკეთებს ამას და თავისი ლეგიტიმური ასე ვთქვათ უფლება აქვს მას ამისო რომ მოიყვანოს და წაიყვანოს ეს ადამიანი ჯარში. ან მაგალითად სახელმწიფო გეუბნებათ რომ ეს მიშენება არის უკანონო. ამიტომ უნდა ჩამოაშალოთ ასე ვთქვათ. ხო? ამისთვის ის არ წავა სასამართლოში. პირიქით, მას შეუძლია ჯერ დაგაკისროს ჯარიმა, შემდეგ თუ არ შეასრულებს, მე კიდე თუ არ შეგვიძლია ესეთ პროცედურა და შემდეგ შეუძლია მოვიდეს და თვითონ დაშავოს ეს ყველა. ანუ მე თქვენ შეგიძლია თიჩინოთ სასამართლოში. ანუ ურთიერთობა არ არის ესეთი თანასწორი და ამიტომაც საჯარო სამართალი ეს არის სახელმწიფოსა და მისი საჯარო ორგანოების განსაკუთრებული სამართალი, გამოდიან ისინი ურთიერთობაში ერთმანეთს შორის, ერთმანეთის მიმართ თუ ადამიანებთან, ასე ვთქვათ. აი ეს არის ორი განსაკუთრებული განსხვავება. საჯარო სამართალში გამოიყოფა ორი დიდი დარგი, ერთი ადმინისტრაციული, მეორე სახელმწიფო. ანუ საერთაშორისო სამართალი საქართველოს გამოდინარე სწორედ სახელმწიფოებს შორის სამართალია, ხო? ის არ არის ადამიანებთან დაკავშირებული. ამიტომაც ამაში იგულისხმება. სახელმწიფო სამართალი უნდა განსხვავდეს. რა არის სახელმწიფო სამართალი და რით განსხვავდება ადმინისტრაციული სამართლისაგან? იმიტომ რომ შეიძლება ერთი შეხედვით ძალიან მარტივი იყოს, მაგრამ არის განსხვავება მარტივი რატომ? იმიტომ რომ სახელმწიფო სამართალში და ადმინისტრაციულ სამართალში მოქმედებენ სახელმწიფო და მისი ორგანოები, ხო? თითქოს ამით ისინი ერთმანეთს გვანან, მაგრამ მაინც სხვაგვარად შეიძლება განსაზღვროთ და განისაზღვრება სახელმწიფო სამართალი. თან მიაქციეთ ყურადღება, აქ კამათი არის ჩვენთან იმაზე, რომ სახელმწიფო სამართალი და საკონსტიტუციო სამართალი ფაქტობრივად ერთი და იგივეა. მე არ ვფიქრი ესე და აღიხსნით რატომაც არ ვფიქრი. მე მაგალითად ინსტიტუტოდესაც უნივერსიტეტში სწავლობდი, ესე ამიხსნეს ეს და ესე თვლით ჩვენ რომ ეს ერთი და იგივე და ერთი სახელი შეგვიძლია დავაკეთოთ. მაგრამ სინამდვილეში ცოტა სხვაგვარად არის. ესე იგი სახელმწიფო სამართალი ეს არის ისეთი ის მოიცავს სამართლის იმ ნორმებს, რომლებიც აწესრიგებს არაჩვეულებრივ ასე ვთქვათ საჯარო ორგანოებს, არამედ უმაღლეს სახელმწიფო ორგანოებთან ორგანოების შექმნის წესს, მათ ფუნქციებს და უფლებამოსილებებს. მათ ორგანიზაციას, შეიძლება ორგანიზაციას და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ერთი ყველაზე მთავარი გამორჩეული ნაწილი იმისა, რითაც შეგვიძლია განსაზღვროთ სახელმწიფო სამართალი. გარდა ამისა, რა შეიძლება თქვათ და კიდე რა შეიძლება იყოს თქვათ წარმოდგენილი სახელმწიფო სამართლის სფეროში? რა თქმა უნდა, ადამიანის უფლებები. ანუ შესაძლოა ჩვენ ლაპარაკობთ ადამიანის უფლებებზე, ეს იგი შედის სახელმწიფო სამართლის აი ამ დიდ სფეროში. ესე იგი, მოკლედ რომ განსაზღვროთ, ეხლა ძალიან მარტივად შეგვიძლია სახელმწიფო სამართალი მოიცავს სამართლის იმ ნორმებს, რომელშიც იგულისხმება უმაღლესი სახელმწიფო ორგანოების შექმნის წესი, ორგანიზაცია და უფლებამოსილებები, აგრეთვე ადამიანის ძირითადი უფლებები და თავისუფლებები. ეხლა დაუკვირდეთ. ადამიანის საკონსტიტუციო სამართალი არის სახელმწიფო სამართლის ერთი ნაწილი. ანუ სახელმწიფო სამართალი მოიცავს საკონსტიტუციო სამართალს. საკონსტიტუციო სამართალი არის სახელმწიფო სამართლის ის ნაწილი, რომელიც მოცემულია კონსტიტუციაში.
trebuie ძალიან მოკლედ და მოკლედ შეგვიძლია ეს ისე დავშალოთ და თქვენ ორი წრე ავიღოთ აი ესა ეს არის საკონსტიტუციო სამართალი იმიტომ რომ აი ეს ჩათვალეთ რომ აი ყველაფერი რაც არის არის მოცემული კონსტიტუციაში და აი ეს გარეთ ეს არის სახელმწიფო სამართალი ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ ყველაფერი რაც არის საკონსტიტუციო სამართლებრივი არის იმავდროულად სახელმწიფო სამართლებრივი მაგრამ ყველაფერი რაც სახელმწიფო სამართლებრივია არ არის ყველაფერი საკონსტიტუციო სამართლებრივი რა გააზრება როგორ შეიძლება ვთქვათ ესა მე გითხარით რომ სახელმწიფო სამართალი უმაღლესი სახელმწიფო ორგანოების შექმნის წესს და ასე შემდეგ განსაზღვრავს და ეს ყველაფერი მოცემული არის კონსტიტუციაში ხო უმაღლესი სახელმწიფო ორგანოების შექმნის წესი ორგანიზაცია და ასე შემდეგ რა განსხვავება ბაჭოთ განსხვავება ის არის რომ საკონსტიტუციო სამართალი სწორედ იმით არის შემოფარგლული რაც არის კონსტიტუციაში მათ შორის ადამიანის უფლებებიც ფათაშორის მაგრამ სახელმწიფო სამართალი მოიცავს კონსტიტუციის გარეთ ნორმებსაც ასევე ძალიან მარტივად აი მაგალითად სასამართლოს შესახებ კონსტიტუციაში არის რამდენიმე მუხლი ხო და რაღაცეები იქ არის განსაზღვრული მაგრამ აგრეთვე იქ მითითებული არის რომ სხვა ყველაფერი განისაზღვრება ორგანული კანონით აი ეს ორგანული კანონი რომელიც არ არის კონსტიტუციის ნაწილი არის სახელმწიფო სამართლის შემადგენელი ნაწილი სახელმწიფო სამართლის ნორმები არის აი იმ ორგანულ კანონებში რომელიც გამოდის კონსტიტუციიდან და სხვაგვარად აწესრიგებს კი დამატებით აწესრიგებს კიდე რაღაცებს არის ნებისმიერი ესეთი ნორმა შეგიძლიათ ნახოთ იგივე სახალხო დამცველის შესახებ მაგალითად ასეთი მითითება პარლამენტის შესახებ ასეთი მითითება აღმასრულებელი ხე მთავრობის შესახებ სწორედ ასეა ნერი არის მთავრობის შესახებ არის დებულებები კონსტიტუციაში მაგრამ გარდა ამისა იქ მითითებულია რომ იარსებებს მთავრობის სტრუქტურისა და უფლებამოსილებების შესახებ კანონი ეს კანონი არსებობს და ამ კანონით ძალიან ბევრი რამ არის კიდე განსაზღვრული მთავრობის უფლებამოსილებებში ანუ აი ეს გარშემო მთლიანად სახელმწიფო სამართლებრივი ნორმებია მათ შორის კონსტიტუციაში სახელმწიფო სამართლებრივი ნორმებია მაგრამ უფრო თუ დავაკონკრეტებთ კონსტიტუციაში მოცემულ ნორმებს უწოდებენ საკონსტიტუციო სამართლებს და ეხლა საბოლოოდ მივედით იქამდე რომ ადამიანის უფლებები რომელიც ყოველთვის სახელმწიფოში მოქმედი უზენაესი აქტით არის ასე ვთქვათ განკეთებული ეს არის ეს სახელმწიფოში თითქმის ყველა სახელმწიფოში არის კონსტიტუცია არის ესე იგი საკონსტიტუციო სამართლის შემადგენელი ნაწილი. აი ეს მინდოდა მეტყვა რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ ადამიანის უფლებებზე, აქ გვაქვს საუბარი საკონსტიტუციო სამართალზე. ცოტა უფრო ფართოდ წავალთ, ესე იგი სახელმწიფო სამართალზე, რითაც ვთქვათ ეს ორი და მათ შორის ურთიერთობა თქვენ აკადოთ მოცემულ. ეხლა გადავიდეთ შემდეგ საკითხზე, რომელიც ასევე ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ შემდეგი საკითხი გახლავთ ადამიანის უფლებების შინაარსი მათი მნიშვნელობა რამდენად მნიშვნელოვანია და რა ძალა ადამიანის უფლებებს ნებისმიერ სახელმწიფოში ავიღოთ ესეთი შემთხვევა აი წარმოიდგინეთ რომ საქართველოში არის მოვიდა ხელისუფლება რომელიც ამბობს რომ მე მაქვს ახლა ინიციატივა იმ ჩვენი დემოგრაფიული მდგომარეობის გამო მე გამოდივარ ინიციატივით რომ განსაკუთრებით ძიმე დანაშაულს ანუ განსაკუთრებით ძიმე დანაშაულს იგულისხმება ამ შემთხვევაში განზრახულობა გამამძიმებელ გარემოებებში თუ ამ დანაშაულს ჩაიდენს ქართველი მას უნდა შეუფარდოთ სასამართლოებმა შეუფარდო უადო თავისუფლების საქმეთა მაქსიმუმ მეტი არაფერი მაგრამ თუ ამ დანაშაულს ჩაიდენს უცხოელი, რომელიც საქართველოს ცხოვრობს ან მოქალაქეა, თქვათ ჩინელი ან ვიღაცა თქვათ ესეთი, მაშინ მათთვის შეიძლება სასამართლომ გამოიყენოს სიკვდილით დასჯა. და ეს ინიციატივა აქვს პარლამენტს, იქ უმრავლესობა თქვათ ამ ხელისუფლებას და ისინი ამბობენ რომ ჩვენ ახლა მივიღებთ ამ კანონს და ამ კანონით დავადგენთ რომ აი ასე მოხდეს. თქვენ რას ფიქრობთ, ახლა რა შეიძლება ამ არგუმენტაციის საწინააღმდეგო სამართლებრივი არგუმენტები როგორ შეიძლება მოიტანოთ? რა უნდა ვთქვათ, რომ ეს სწორია, არ არის სწორი, თუ არ არის სწორი, რატომ არ არის სწორი? ო, თანასწორ უფლებიანი არის, როგორც თქვენი სოციალური უფლება აქვს და სხვა როცა განსხვავება რასისა და იმის არის. ეს არის ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი ამის წინააღმდეგ, რომ
თანასწორ უფლებიან, თანასწორობა ადამიანებს აღიარებულია, ერთ-ერთი ძირითადი უფლება არის, ამ ძირითად უფლებათა შორის და ჩვენ შეგვიძლია ეს დაუპირისპიროთ, რომ თანასწორობის გამო ადამიანები განურჩევლად მათი რასის, სქესისა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მე-14 მუხლიარის კონსტიტუციაში შეგიძლიათ ნახოთ და ამ კომპიუტერების კონსტიტუცია გაქვთ. კოდექსი. ა კოდექსი გაქვთ, ხო, ანუ კონსტიტუციაც გაქვთ. Da, și gândiți-vă, nahot. Da, ești ce gândiți-vă, ce nu trebuie să rămână, am zis argamova, imitom rom, ai amas da, amas eti nahot de fapt. Agram, nu e chiar atât de heli super, am bobs rom, modi mașin, iba tono, radgan, ar etatul meu, am inițiativa, ce va da rut referendum. Da, halfi, tu iti cusro, a se gava getot, mașin, da gava getot, mi-e halfi snibas, ce va spune. Ce a dat des referendum, da, isu, așa, gândiți-vă, am tanah mahart tuara, Potașoase, este un argument în referendum istinaunde. Tbilisi სახელმწიფო უნივერსიტეტში კითხულობ ლექციებს და ერთ-ერთი არგუმენტი მათ მითხრეს, რომ არ შეიძლება რეფერენდუმის მოწყობა კანონის მისაღებად. Ეს კონსტიტუციაში წერია და ეს წორია. Მაგრამ იქ კითხვა ისმის ესე, რომ კი არ წერია რეფერენდუმის კითხვაში, რომ მივიღოთ თუ არა კანონი ამის შესახებ. Ესეთ რამე არ წერია. Იქ დაისმება ესე კითხვა. Თანახმა ხართ თუ არა, რომ და ასე შემდეგ გააგრძელებენ იმ იდეას, რაც მე თქვით, რომ ქართველი დაისაჯოს ესე, თუ ამას ჩაიდეს და უცხოელი ესე. თანაც ამბობს ეს ხელისუფლება, რომ მე სავალდებულოდ კი არ ვხდი ამას, უბრალოდ იქ მუხში უნდა ჩაემატოს, რომ თუ უცხოელი ჩაიდეს, სასამართლომ შეიძლება გამოიყენოს სიკვდილით დასჯა. შეიძლება. ანუ მაქსიმალურად ცდილობს, რომ ასე ვთქვათ, შეარბიოს თავის პოზიცია და ამ კუთხით წარმოგვიდგენს, რომ ამიტომაც ეს არ არსებობს არაფერს პრინციპში, იმიტომ რომ სასამართლოზეა დამოკიდებული და ქართველზე არ უნდა ეწეროს, ეს უნდა ეწეროს, რომ მხოლოდ მაქსიმუმი შეიძლება იყოს უბრალოდ თავისუფლებს. ჩატარდა რეფერენდუმი და უმრავლესობამ თქვა, რომ კი, მომხრე ვართ ამის. ხალხის უმრავლესობა. Dinma umravlesoba, tko ra mnishvelobaa aks, magra zalian dinma umravlesoba, anu chota chire umravlesoba, anu tkva rom chven momkhre vart rom es gavaketot. Ra sheizleba ak tkva da rogor sheizleba daupirispiridet ai aset sulebas. Romelits rogor tkven zanet storia dziritat uplebas etsinaundegeba, kho? Ertet dziritat uplebas. Magram amas ekha khelisupleba ki ara mtsambobs ukve khalk. რომელმაც მივიდა, ყველაფერი კარგად ჩატარდა, ხმები დაითვალეს ზუსტად, არავის არაფერი იქ არ შესულა და რაღაცები არ ჩაუკვია და ასე შემდეგ. ძალიან ობიექტურად გამოიკვეთა ესეთ სურათი. რას ფიქრობთ? დიახ. ეს ხალხი შეგვიძლია, რომ შესაძლოა ქართველი ის მოხალხე და ანუ ჩვენ მაგას ჩვენ ქვეყანაში ჩაიდეს და მაშაოს აუცილებლად გასამართლოს თავისი ქვეყნის. Ხო, მაგრამ უბრალოდ ეს შეიძლება უკვე მიღებული აქვს ჩვენ. მარჩავთ ამ ბრალს. ა, ჩვენი მოქალაქეობა აქვს. ა, ჩვენი მოქალაქეობა. ხო, უბრალოდ ახლა ყველა მიიცით, რომ ეს შემოვიდა, თქვა, სიტყვაზე მოგო, ჩინელი და ჩვენთან სხვა არ იყოს. შეიძლება არ კონდეს მოქალაქეობა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სახელმწიფო ამას ამბობს. და ეს შეიძლება ჩაიწეროს. მე შეიძლება არც მივიდეს საქმე, თქვა, სიკვდილით დასჯამდე, ან გადასცემა ის ქვეყანას, მაგრამ ეს ნორმა იქნება. იგივე არ გამოდის რეფერენდუმის ნიადაგზე არის ერთ მაინც კანონს. ხო თუ არ შეიძლება კანონს არ გაცხადოს. მაგრამ ეს ეს ცოტა ისეთ ფორმალური არგუმენტია, ხო? შენ რეფერენდუმა ეგრე ეს შეიძლება თქვა, რომ ამ ანუ ამ კონსტიტუციის ამ ნორმისადმი გვერდის სავლის გზა არის, რომ მე კითხვას ვაძლევ მოქალაქეებს და ისინი ამბობენ კი ის ან არის. იმიტომ რომ მაშინ ფაქტობრივად შეუძლებელი იქნება ნებისმიერ რეფერენდუმის ჩატარება, იმიტომ რომ შეიძლება ნებისმიერ საკითხს მოხვდეს შემდეგ სავალდებულო კანონის მიღება, ხო? ამ არგუმენტებს დაგიპირისპირებს ხელისუფლება. მაშინ ეს კანონების მოპარაგრაფი რა არის? ცოტა ეს ხო ადამიანის ცოტა ფაქტორი. არის, ხო, იმას რა რატო? მე არ ფესავ არ ვცი. ეს ჯი ადამიანის სიკვდილის საკითხი. ხო, მაგრამ ხა ის ევროპაში არის სიკვდილი. ნუ არა, გასაგებია, მაგრამ ხალხმა თქვა, რა ვქნა, ხალხი თქვენ ის გაიარეთ ამ აკამდე პირველი სემესტრში რაღაც ესე. საბოლოო სამართალიანი რაღაცა კიდე. ზოგადად გავიდა. ზოგადად და აი მაგალითად ხალხი თუ ისაში კონსტიტუცია თუ გაიარეს რაღაც სახით მაინც იქნება, რომ ხალხი არის ხელისუფლების წყარო. ხო?
ხალხი არის ყველაფერი სახელმწიფოში. და ხალხმა თქვა, რომ ასე უნდა გავაკეთოთ. როგორ რა უნდა უთხრათ, ახლა იქ აფიესი საწყის უფლება რა დასა ხალხმა გადაწყვიტა. კარგი, მაშინ მოდი ესე თქვით, ესე იგი. ხალხის, ასე ვთქვათ, ეს გადაწყვეტილება არ იქნება ლეგიტიმური, არ იქნება ასე ვთქვათ კონსტიტუციური, არა შესაბამისად დავას კიდე გავაგზავნოთ კანონიერი და ასე შემდეგ, რატო? იმიტომ რომ ასეთ სახელმწიფოში, დემოკრატიულ სახელმწიფოში, ჩვენ ვაღარებთ დემოკრატიულ სახელმწიფოს, სადაც ყველაფერი არის და ასეთ სახელმწიფოზე მოუყვებით ჩვენ ეს შემთხვევა, მთავარი პრინციპი ადამიანის უფლებების ურთიერთობისა და მიმართებისა სახელმწიფოსთან არის რა? და იმოდროულად ხალხთან არის რა, რომ ხალხი და სახელმწიფო შეზღუდული არიან ძირითადი უფლებებით, როგორც უშუალოდ მოქმედი სამართლე. ისმით? ეს არის სამართლებრივი სახელმწიფოს ასევე ერთ-ერთი ძირითადი გამოხატულება, ეთქვა, როცა გეკითხებიან რა არის სამართლებრივი სახელმწიფო, ხო, როგორც ადამიანის უფლებებზე. ასევე ამაზეც ბელესის ეს ტერმინი ბევრს გამოუყენებია ხშირად ტელევიზიით თუ პრესით, სამართლებრივი სახელმწიფო. დაირვა სამართლებრივი სახელმწიფო პრინციპები. სამართლებრივი სახელმწიფოს იდეა რას ნიშნავს? პრინციპი რას ნიშნავს? ნიშნავს სამართლით სახელმწიფოს შეზღუდვის შეზღუდვას. აი ეს არის მთავარი, მაგრამ აქ შემზღუდველი სამართალში პირველ რიგში იგულისხმება ადამიანის უფლებები. ჩვენი კონსტიტუცია იმასაც ამბობს, რომ არა მხოლოდ სახელმწიფო არის შეზღუდული ამით, არამედ თვით ხალხი არის შეზღუდული ძირითადი უფლებებით. ესმით, ხალხი, რომელიც აი ყველაფრის ასე ვთქვათ წყარო არის და მისგან მოდის ხელისუფლება და მისგან საზღვრად სახალხო სუვერენიტეტი არსებობს, ხო? ეს ერთ-ერთი ძირითადი პრინციპი არის დემოკრატიული სახელმწიფოსი, ეს ყველაფერი რა ვთქვით, ხო? თვით ხალხიც კი, ესე იგი, ადამიანის უფლებებს იმდენად დიდი მნიშვნელობა, იმდენად ისეთი ძალის არის, ან იურიდიული ძალა აქვს, რომ თვით ხალხიც კი შეზღუდულია ძირითადი უფლებები. მას არა აქვს უფლება ხალხმა, რომ ეს გადაწყვეტილება მიიღოს, ამიტომ ჩვენ დაუპირისპირებთ მას რას, რომ ესეც კი არ არის ლეგიტიმური. ხალხის ეს გადაწყვეტილება, რომელიც ესე ზღუდავს ძირითად უფლებებს, ხო, არ არის ლეგიტიმური. არ შეიძლება ამის შეგონდეს, რომ ხალხს არ აქვს ამის უფლება. ახლა ვთქვათ, რატომ არ აქვს ხალხს ამის უფლება? აი ვთქვათ, ანუ შეგიძლიათ ნახოთ, ეს მოცემული არის კონსტიტუციის მე-7 მუხლში, სადაც წერია, რომ სახელმწიფო აღიარებს და ადამიანის ძირითად უფლებებს, თავისუფლებას, როგორც წარმოვალ და უზენაეს ღირებულებებს და შემდეგ არის ესეთი ერთი ჩვენ კონსტიტუციის ალბათ ყველაზე მთავარი დებულება, რომ ხალხი და სახელმწიფო შეზღუდული არიან ამ უფლებებით, როგორც უშუალოდ მოქმედი სამართლე. ანუ ეს რას ადასტურებს? პირველ რიგში, რომ ხალხის ნებაც კი შეზღუდულია ამ უფლებებით, მეორე ის, რომ ეს უფლებები არ არის რაღაც დეკლარაცია, იგი არის უშუალოდ მოქმედი სამართალი. ის რაღაცა ესე კია შეიძლება გამოიყენოს. დეკლარაცია და პლაკატი კი არ არის, რომ აი ადამიანის უფლებები არის, არამედ უშუალოდ მოქმედებს, კონკრეტული მოქმედების ძალა აქვს. როგორც ნებისმიერ სხვა თქვა რაღაცა ნორმებს, სადაც კონკრეტულად წერია, რომ თქვა რა აღზალულია რაღაცა და ასე შემდეგ. იგივე ძალა აქვს ამ უფლებებს და ის არ არის დეკლარაციული. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია სწორედ ეს თქვა, რომ აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე ადამიანის უფლებები არის მთავარი ასე თქვა სამართლის სისტემის, ესე იგი საფუძველი, სამართლის მთავარი პრინციპი და აქედან გამომდინარე ეს ყველაფერი იქნება დაუშვებელი ლეგიტიმური ვერ იქნება ხალხის ეს განაცხადება. აქედან მე მინდა გადავიდე ხა სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპზე, როგორც გითხარით, ძირითადი პრინციპის იდეა მოკლედ რომ ვთქვათ, არის ის, რომ სახელმწიფო, სამართლებრივი სახელმწიფო ნიშნავს ისეთ სახელმწიფოს, როდესაც ეს სახელმწიფო შეზღუდულია სამართლით და აქ იგულისხმება პირველ რიგში, როგორც ვთქვით, ადამიანის ძირითადი უფლებები, თუმცა ყველაფერი დანარჩენი. ამის შესახებ არსებობს კონსტიტუციაში მე-5 მუხლი, სადაც წერია, რომ აი მე-5 მუხლის მეორე პუნქტია თორსტები, სადაც არის ესე თვითება, რომ საქართველოში ხელისუფლება ხორციელდება კონსტიტუციით დადგენილ ფარგლებში. ესე იგი, ხელისუფლება მხოლოდ იმ ფარგლებში უნდა განხორციელდეს, ანუ კონსტიტუცია ადგენს რაღაცას და ამით შეზღუდა სახელმწიფო, რომ ხელისუფლება უნდა განხორციელდეს ისეთ ფარგლებში და ისე, როგორც დაადგინდა ეს კონსტიტუცია. ეს ერთ-ერთი საერთოდ საქართველოს კონსტიტუციაში არ არის ზოგადად კონკრეტულად მითითებული რა არის სამართლებრივი სახელმწიფო, ესეთ ნორმას ვერ ნახავთ და
განმარტებას ვერ ნახავთ, მაგრამ აი ეს ერთი პირველი, ერთ-ერთი ყველაზე მთავარი პრინციპი და გამოხატულება სამართლებრივ სახელმწიფოს პრინციპს არის ეს ნორმა, რომ ხელისუფლება შეზღუდულია, ხელისუფლება ხორციელდება კონსტიტუციით დადგენილ ფარგლებში. აი ეს არის სამართლებრივ სახელმწიფოს გამოხატველი მთავარი ნორმა. ადამიანის უფლებებზე უკვე გითხარით, რა მნიშვნელობა აქვს მას და როგორ განისაზღვრება, ასე ვთქვათ. ეხლა რადგან პრინციპზე ჩამოვარდა საუბარი, მოდი ვთქვათ, პრინციპი რა ისაა, გადახვევა ოდნავი, მაგრამ ეს აუცილებლად უნდა ვიცოდეთ, სანამ თქვენ ხშირად გაგიგონიათ სამართლის პრინციპები და სამართლის ნორმები, ხო? რას ნიშნავს პრინციპი? განსხვავებული რომ არის, ხვდებით, მაგრამ კონკრეტულად რა არის ამაში განსხვავებული და რით არის განსხვავებული? მოკლედ შეგვიძლია ესე ვთქვათ, პრინციპი არის უმაღლესი რანგის სამართლის წყარო, რომელიც გამომდინარეობს სამართლიანობის იდეიდან. სამართლებრივი სახელმწიფოს მთავარი იდეა, ეს არის როგორ გითხარით, შეზღუდვა, მაგრამ სამართლებრივ სახელმწიფოს ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი, ძირითადი, რაზეც დგას ეს პრინციპი, ეს არის სამართლიანობა. ამის გარეშე წარმოუდგენელია საერთოდ და ეს საერთოდ სამართლის პრინციპის რაობა გამომდინარეობს სამართლიანობის იდეიდან. ეს პრინციპები არის სამართლის სისტემა, მატერიალური სამართლის სისტემის შემადგენელი ნაწილი და მათი საფუძველი და ნორმათა იერარქიაში მათ აქვთ უმაღლესი რანგი. არ შეიძლება ნებისმიერი სხვა წყარო, სამართლის სხვა წყარო, როგორიც არის მაგალითად ერთ-ერთი წყარო არის ჩვეულებრივი, ხო, ჩვეულებით სამართალი არსებობს. ეს არ შეიძლება ეწინააღმდეგებოდეს სამართლის პრინციპს, მაგრამ სამართლის პრინციპი არის ყველაზე მთავარი პრინციპი, რომელიც მოქმედებს დემოკრატიულ სახელმწიფოში სამართლიანობის იდეიდან გამომდინარე. გარდა ამისა, პრინციპებს აქვთ სუბსიდიარული მნიშვნელობა. ეს რას ნიშნავს? სუბსიდიარული მნიშვნელობა ნიშნავს, რომ პრინციპებს ვერ გამოიყენებ კონკრეტული ფაქტობრივი შემადგენლობის მიმართ, რაღაც კონკრეტული საქმის მიმართ, კონკრეტული რაღაც გარემოებების მიმართ ვერ გამოიყენებ. რატომ? იმიტომ, რომ იგი შეიძლება გამოიყენოთ მხოლოდ მას შემდეგ, რაც დავადგენთ, რომ ამ კონკრეტულ სამართლებრივ შემთხვევაზე და გარემოებებზე არ არსებობს კონკრეტული სპეციალური სამართლებრივი ნორმა. თუ ასეთი ნორმა არსებობს, მაშინ პირველ რიგში უნდა გამოიყენოთ აი ეს სამართლებრივი სპეციალური ნორმა. თუ ესეთი ნორმა არ არსებობს, მაშინ შეიძლება განმარტებისთვის, საფუძვლისთვის გამოიყენოთ სამართლის პრინციპი, ერთ-ერთი პრინციპი და ასეთი პრინციპი მთავარი არის, როგორც ვითარი სამართლებრივი სახელმწიფოსი, შეზღუდვის იდეა და სამართლიანობის საფუძველი. ესე ხაცოდა ჩვენ გადმოვიდეთ პრინციპის გავაკეთეთ, მაგრამ არაუშავს ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით. შემდეგი საკითხი, რომელიც ასევე მინდა რომ ჩვენ ვიცოდეთ ძალიან კარგად, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ადამიანის უფლებების შესავალ ნაწილში აუცილებლად უნდა გავიაროთ. ადამიანის უფლებების, ანუ რა მე თქვი, გავაგრძელებ იმას, რომ შეზღუდავია, ხო, ძირითადი საფუძველი არის, რომ იგი ზღუდავს ხალხს და ხელისუფლებას. რატომ არის ეს ასე? რა არის ადამიანის უფლებების წარმოშობა? რაზე დგას? ესე იგი სამართლიანობაზე გასაგებია, მაგრამ რა უდევს საფუძვლად? საიდან მოდის? ეს არის პრინციპი, რომელსაც ჰქვია საფუძველი, რომელსაც ჰქვია ბუნებით სამართალი. ბუნებით სამართალი არის დევს, ასე იგი, ბუნებით სამართლის ნაწილია, ასე ვთქვათ, ადამიანის უფლებები და რატომ? იმიტომ რომ ბუნებითი სამართალი ამბობს, რომ მთავარი არის ის, რაც ვთქვათ, არა ის კანონი და კანონის მნიშვნელობა არის არა იმაში, რაც წერია ქალაქს, რასაც სახელმწიფო მიიღებს და რასაც სახელმწიფო აღიარებს და რასაც სახელმწიფო ასრულებს შემდეგ თავის საშუალებით. არამედ თავარი გახლავთ ის, რაც ისედაც არსებობს, სახელმწიფო რომ არ არსებობდეს, ისედაც ყველა ადამიანს აქვს. ეს არის ადამიანის ძირითადი უფლებები, ხო? ანუ ძალიან ბევრი, ძალიან დიდი კამათი მიდიოდა საუკუნეების განმავლობაში აი ამ საკითხთან დაკავშირებით. ესე იგი, ერთი მხრივ ბუნებითი სამართლის წარმომადგენლები ამბობდნენ, რომ თავარი არის ბუნებითი სამართალი, ან ის სამართალი, რომელიც ზოგადად ყოველთვის არსებობდა და არსებობს, მიუხედავად იმისა, სახელმწიფოდ იყო წარმოშობილი თუ მერე წარმოიშვა. ერთ-ერთი მთავარი წარმომადგენელი ბუნებითი სამართლისა, ახლავთ
ჩემი მოწმენია თავი ეს სახელი ჯონ როკი ინგლისელი მეცნიერი რომელმაც პირველად თქვა რომ ადამიანის უფლებები არის უნებითი სამართლის შემოგელინა ადამიანს ეს უფლებები ჰქონდა სახელმწიფოს წარმოშობამდე ეს უფლებები არის ადრე სახელმწიფოებრივი უფლებები ამიტომ არავითარ შემთხვევაში სახელმწიფოს არ აქვს უფლება რომ როგორღაც ჩამოართვას ეს უფლებები მოქალაქეებს ადამიანებს და მან სხვადასხვა პირველად თქვა რომ არსებობს სამი ძირითადი უფლება რომელიც ჯონ როკის ნაშრომებშია სამი რომელიც შეუძლებელია რომ ეს სახელმწიფოს გამო სახელმწიფოს წარმოშობის გამო ადამიანებს ჩამოერთვათ ერთი ეს არის სიცოცხლის უფლება მეორე საკუთრების და მესამე თავისუფლების და ეს იქ ძალიან კარგი ხო აი ეს არის თავი ანუ მან აქედან გამომდინარე ჯონ როკ თავის წარმომადგენელი რომელიც კარგად დაასაბუთა ეს ყველაფერი მაგრამ შემდეგ გარკვეულწილად ცოტა გაუჭირდა უნებით სამართლის წარმომადგენლებს, იმიტომ რომ პოზიტიური სამართლის მხარეს იდგნენ ასევე ძალიან დიდი მეცნიერები, უზარმაზარი გენიოსები, რომლებიც ამბობდნენ, რომ ეს არ არის, ან რა მთავარია, რაც დაადგენს სახელმწიფოს და რას შეასრულებენ ადამიანები. თქვათ, მთავარი ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი წარმომადგენელი იყო ჰანს კელზე, პოზიტიური სამართლის, იყო ძალიან ცნობილი გერმანელი ფრიდრიხ სამინი. ანუ ისინი ამბობდნენ რომ თავი არის ნორმები რომელიც კონსტიტუციაშია მოცემული რომელიც კანონებშია მოცემული რომელსაც სახელმწიფო ადგენს და შემდეგ რომელსაც ასრულებენ ადამიანები და იღებენ მათ ასე ვთქვათ მოქმედ ნორმებად მაგრამ საბოლოოდ ეს დავა ფაქტობრივად შეიძლება ითქვას რომ გადაწყდა უნებითი სამართლის სასარგებლოდ მე-20 საუკუნეში და მე-20 საუკუნეში ამ დავის ასეთ გადაწყვეტას ხელი შეუწყო მე-20 საუკუნეში მომხდარმა ძალიან მნიშვნელოვანმა მოვლენებმა. ერთი ეს გახლდა ფაშისტური გერმანიის გერმანიაში მომხდარი ეს ყველაღაც მოხდა. მეორე მსოფლიოს გადაედო, მეორე საბჭოთა კავშირში მიმდინარე მოვლენები და გამომდინარე შედეგები. ხა რა მოხდა? ვთქვათ. თქვენ იცით რომ გერმანიაში აი მაგალითად ამის საწინააღმდეგოდ კიდე როგორ შეიძლება გამოვხდეს. გერმანიაში ფაშისტური ჰიტლერის პარტია ხელისუფლებაში მოვიდა და აჯანყება და რაღაც კი არ მოუწმია. ჩვეულებრივად არჩევნები მოვიდა ხელისუფლებაში, ანუ მიიღო მონაწილეობა, იღებდა ყოველთვის მონაწილეობას გერმანიაში არსებულთა ვაიმარის რესპუბლიკა 1919 წლიდან. მას ჰქონდა თავის კონსტიტუცია, იყო დემოკრატიული სახელმწიფო და ერთ-ერთი პარტია, რომელიც არსებობდა გერმანიაში, მაშინ იყო ჰიტლერის ნაციონალური სოციალისტური პარტია. ისინი მუდმივად ამ ყველა არჩევნებში იღებდნენ მონაწილეობას და ბოლოს 52 წლის არჩევნებში მათ გამოიმარჯვეს. მიიღეს უმრავლესობა გერმანიის პარლამენტში. და ამ გამარჯვების შემდეგ მათ მიიღეს ისეთი კანონები, რომელიც ფაქტობრივად ყველაფერს ეწინააღმდეგებოდა იმ კონსტიტუციასაც, რომლის ფარგლებშიც მათ გამოიმარჯვეს და მოვიდნენ უმრავლესობაში და იმ კანონებს, რაც მაშინდელ გერმანიას ჰქონდა. ყველაფერი შეცვალეს აბსოლუტურად და სწორედ აი თანასწორობის პრინციპი დაარღვიეს იმგვარად რომ პირდაპირ თქვეს რომ არის უმაღლესი რასა გერმანელების და დანარჩენები არიან ესე ჩვენი სამყურები უნდა იყოს და უფრო დაბალი რასა და ასე შემდეგ და ზოგიერთ საერთოდ არ უნდა იცხოვროს იცოცხლოს და ასე შემდეგ მაგრამ ეს ყველაფერი კანონიერად მოხდა ხო ანუ ისინი მოვიდნენ ხელისუფლებაში მე უმრავლესობა იყვნენ დემოკრატიის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ნიშანი არის უმრავლესობის მართლობა ეს დღესაც ეს არის აღიარებული მაგრამ ამ უმრავლესობამ მიიღო ესეთი კანონი შეუძლია უმრავლესობას კონსტიტუცია შეცვალოს და რაღაცეები ჩატეროს იქ ისეთი რაც ახლა ფაშისტებმა გააკეთეს ხო იმ პარტიამ გააკეთა რომ კანონები შეცვალა კონსტიტუცია შეცვალა და ესეთი კანონები მიიღო რა უნდა დაუპირისპირო ამას ისინი ამბობენ რომ ჩვენ მოვედით ხელისუფლებას, ჩვენ გვაქვს უმრავლესობა, ჩვენ უმრავლესობის ზუსტი დაცვით იმ ხმების უმრავლესობით, რაც იყო საჭირო, გავაკეთეთ ეს ყველაფერი და ეხლა არის ესეთი წესრი. რა შეიძლება ამას დაუპირისპიროთ? ერთადერთი რაც ამას უპირისპირდება, ეს არის რამდენად სამართლიანი იყო ეს ყველაფერი. ანუ ისინი წავიდნენ უნებითი სამართლის, ადამიანის ძირითადი უფლებებისა და სამართლიანობის იდეის წინა ეს მათ მიერ მიღებული კანონები არ იყო სამართლიანი პირველ რიგში. ზე პოზიტიური სამართალი, როგორც არის უნებით სამართალი, მისი მთავარი იდეა საფუძველი, ისე რომ სამართლებრივი სახელმწიფოზე არის სამართლიანობა.
ამიტომ სამართლიანობას ვერსად ვერ გაიქცევა. ვერც ფაშისტები და ვერც თქვა ბოლშევიკები და ასე შემდეგ. სწორედ ამ ამიტომაც მე-20 საუკუნეში ამ მიმდინარე ასე თეორიული დიდი გამათის შემდეგ პრინციპში ითქვა რომ სამართლიანობის იდეა იქნა დამოუკიდებელი. სამართლიანობა არც ერთ კონკრეტულ ნორმაში არსად არ წერია, რომელიც სამართლიანობას. სამართლიანობა არის იდეა, რომელიც უნებითი იდეა წარმოშობილია სწორედ ზოგადად იქიდან, რომ ადამიანები არსებობენ და მათი ურთიერთობის მთავარი წყარო და მთავარი იდეა არის სამართლიანობა და ყველა ეს კანონი, რომელიც მიიღეს, მაშინ იყო არასამართლიანი. კიდევ ერთხელ ეს დადასტურდა როდის, როდესაც გერმანიის გაერთიანების შემდეგ დადგა საკითხი, გაესამართლებინა თუ არა ბერლინის კედლის დამცველი მესაზღვრეები. თქვენ იცით, რომ ბერლინში 1871 წელს აღიმართა კედელი, რომელიმაც აღმოს გერმანია და ის აღმართა სოციალისტური გერმანიის ხელმძღვანელობა. ხო და მერე ეს რამდენი წელიც იყო, თითქმის 30 წელი მეტი, ჩვეულებრივად არსებობდა, ეს იყო საზღვარი. ოფიციალურად ეს იყო საზღვარი, კანონიერად დადგენილი საზღვარი, უბრალოდ ზოგიერთ საზღვარზე არის კედელი და ზოგან არ არის, ხო, ზოგან უბრალოდ ისე იციან, სად არის ეს საზღვარი და აკონტროლებენ მას მესაზღვრეები. აქაც ჩვეულებრივად იდგნენ მესაზღვრეები და აკონტროლებენ ამ საზღვარს და მათ იცოდნენ, რომ როგორც აკონტროლებდა სხვა მესაზღვრე, თქვათ გერმანიის, ამ სოციალისტური გერმანიის სხვა ნაწილის საზღვარს, იგივე ბრძანებებით, იგივე უფლებამოსილებებით აკონტროლებდნენ ისინი ბერლინში საზღვარს. ამ დროს ხდებოდა რა, რომ ძალიან ბევრი ადამიანი გარბოდა ამ გერმანიიდან სოციალისტურიდან უნდა გადასვლა დასავლეთ გერმანიაში, ხო? მაგრამ მათ ჰქონდათ ბრძანება, რომ საზღვრის უკანონო გადაკვეთა უნდა აღიკვეთოს. შეიძლება დაიჭირო და ისე აღკვეთო, მაგრამ თუ გაგეცსა და მაინც მიირბის და უნდა გადაკვეთოს, უნდა აღკვეთო შენ მესაზღვრის ის ეს არის, ხო? ვალდებული. ამიტომაც ისინი ადგნენ და იყენებდნენ ყველა საშუალებას, იქ ზოგიერთი ნაღმები ჰქონდათ ჩაწყობილი და ზოგიერთი ადამიანი ესე რომ იყო ნაღმზე აფეთქდა. ზოგს ესროლეს თვითონ და მოკლეს. ზოგს ესროლეს და არ მოკვდა, მაგრამ ვერ მოიყვანეს დროულად, თქვა სასწრაფო დახმარება და ადამიანი იქ ვინც იყოდა ისა სისხლისგან დაიცალა. აი ეს ფაქტები ხდებოდა ძალიან ბევრი, 200-ზე მეტი შემთხვევა არის ესეთი მთელი ამ წლების განმავლობაში. და გერმანიის გაერთიანების შემდეგ დააყენეს საკითხი, რომ გაესამართლებინათ კედლის დამცველი, ესე ერქვა. პროცესსაც ესე დაარქვეს, კედლის დამცველთა პროცესი. მაგრამ ნუ კედლის დამცველთა ამ ადვოკატები ამბობდნენ, რომ ისინი ასრულებდნენ თავის იმას, რაც ეწერა კანონებში. თვითნებურად ისინი არ მოქმედებდნენ. ისინი ასრულებდნენ კანონებს, ასრულებდნენ ბრძანებებს. და ეს იყო მათი სამსახური, ჩვეულებრივი, როგორც ნებისმიერი სხვა სამსახური, უბრალოდ გამორჩეული იყო იმით, რომ თქვათ იქ შეერაგებულები იდგნენ და შეეძლოთ ამ იარაღის გამოყენება. ეს იყო მათი ძალიან ესეთი პოზიცია, რომელსაც იცავდნენ და ამის თან უკუძალის გამოყენება, უკუძალის პრინციპით არ შეიძლებოდა ამ ყველაფრის გამოყენება და ისინი ამბობდნენ, რომ არ შეიძლება მათი დარჩა საერთოდ. მაშინ დავსაჯოს ნებისმიერი სხვა მესაზღვრე, რომელიც სხვა გარანტია. მეორე მხარეს იყო სახელმწიფო წარმოადგენელი, რომელიც ამბობდა, რომ ის ავითარებდა სწორედ ამ იდეას, სამართლიანი იყო თუ არა ეს ყველაფერი, რასაც ისინი აკეთებდნენ. სამართლიანი იყო თუ არა ის კანონები, რაც მაშინ არსებობდა სოციალისტური გერმანიაში. ბოლო საქმე მიდა უზენაეს სასამართლოში, გერმანიის უზენაეს სასამართლოში და მან თქვა ესეთი რამ, რომ მიუხედავად იმისა, რომ მაშინ კანონები არსებობდა და ამ კანონებს ასრულებდნენ ისინი. ეს კანონები იყო არასამართლიანი. სამართლიანობის პრინციპის ესეთი უხეში დარღვევის და ადამიანის უფლებების და თავისუფლებების ესეთი აშკარა დარღვევების გამო არ შეიძლება ჩაითვალოს, რომ ეს ადამიანები კანონიერად უფლებდნენ. ამიტომ ამ გადაწყვეტილების საფუძველზე გაასამართლეს კონკრეტულად ეს დამცველები, რამდენიც უცნად არის, რამდენი იყვნენ და შეუპარტეს მათ სხვადასხვა ვადით თავისუფლების საკითხი. აი ამ ფაქტმაც კიდევ ერთხელ აჩვენა უპირატესობა, რომელიც აქვს უნებით სამართალს და კონკრეტულად ადამიანის უფლებებს და ეს უფლებები არის მთავარი განმსაზღვრელი ნებისმიერ დემოკრატიულ სახელმწიფოს და მის საფუძველზე ხორციელდება ვთქვათ სახელმწიფოს ნებისმიერი მოქმედება და ამის მათ გათვალისწინებს. ეხლა მე მინდა ძალიან მოკლედ გითხრათ თავისუფალი
democratiei დაცხობილების თავარი ნიშნები, რომელიც ნებისმიერ სახელმწიფოში აუცილებელია, რომ იყოს, რომ ისე ჩვენ ვერ ვიცით, რომ ეს სახელმწიფო არის დემოკრატია. Და რა არის თავარი? შეიძლება დემოკრატიის ნიშნები იყოს ძალიან ბევრი სახელმწიფოში, მაგრამ მას აკლდეს რამდენიმე ისეთი ნიშანი, რომელიც უკვე სამართლებრივ სახელმწიფოს ძირითადი ნიშანია. Ანუ დემოკრატიული სახელმწიფო და სამართლებრივი სახელმწიფო ერთი და იგივე არ არის. Მაგალითად, მე გითხარით, ხო, იქაც იყო ფაშისტურ გერმანიაშიც იყო, თქვათ, არჩევნები, იყო რამდენიმე პარტია არსებობდა, როდესაც ისინი იყვნენ და შემდეგ ეს ყველაფერი ესე განხორციელდა, მაგრამ მათ არ ჰქონდათ სამართლებრივი სახელმწიფოს ნიშნები. ამიტომაც ვერ შეიძლება შემდეგ ეს სახელმწიფო, ესე დემოკრატიული სახელმწიფო. Ამიტომ ცნებიდან გამომდინარე ჩვენ ყველაფერს კარგად დავინახოთ. ესე იგი თავისუფალი დემოკრატიული წესწყობილება. Უბრალოდ ესეთი ტერმინი არსებობს, რომელიც გამოიყენება კონსტიტუციით დადგენილი. Რა არის კონსტიტუციით? კონსტიტუციური წესრიგი, როცა ამბობთ. კონსტიტუციური წესრიგი არის დადგენილი თავისუფალი დემოკრატიული წესწყობილება. ეს წესწყობილება გამორიცხავს ტოტალიტარულ მართველობას და წარმოადგენს სამართლებრივი სახელმწიფოს წესრიგს. Იგი ეფუძნება მოქმედი უმრავლესობის ნებას, ახეთ იქაც იყო მოქმედი უმრავლესობა, ხო? შესაბამისად ხალხის თვითგამორკვევას, თავისუფლებას და თანასწორობას. შემდეგი ძირითადი ნიშნები ამ ასე ვთქვათ, წესწყობილების არის რა? პირველი რიგში, რა თქმა უნდა, ადამიანის უფლებები. შემდეგი ხალხის სუვერენიტეტი. ეს ვიცით, ანუ ხალხი ხელისუფლების წყარო. შემდეგი ხელისუფლების დანაწილება. შემდეგი ხელისუფლების შეგოჭვა სამართლით, ანუ სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპის გამოხატვა. შემდეგი არის სასამართლოს დამოუკიდებლობა და ბოლოს ეს არის მრავალპარტიულობა და შანსების თანასწორობა ყველა პოლიტიკური პარტიისათვის, რომ არჩევნების მეშვეობით შემდეგ თავად მოვიდეს ხელისუფლებაში. ყველაფერს ამას მიაქციეთ ყურადღება, თუ კი ესეთი რამ არ არსებობს, შანსები თუ არ არის თანასწორი არჩევნებზე, მრავალპარტიულობა არ არსებობს, მაშინ გამორიცხულია ნებისმიერ დემოკრატიაზე სამართალი და ნებისმიერ სამართლებრივ სახელმწიფოს, თუმცა ისე როგორც ნებისმიერ სხვა ნიშანი, რაც მოგითხარით, თუ კი ის არ არსებობს, შეუძლებელია ვილაპარაკოთ ესეთ სახელმწიფოს. ეხლა ჩვენ დაგვრჩა, მე მგონი, სულ რამდენიმე წუთი და მაინც მინდა რომ ძალიან მოკლედ მიმოვიხილოთ ადამიანის ძირითადი უფლებების წარმოშობისა და განვითარების ისტორია, ძალიან მოკლედ ვთქვათ. Რა ძირითადი დოკუმენტები არსებობს ამის შესახებ? პირველად, პირველი დოკუმენტი, რომელიც შეც ასე თუ ისე გამოკვეთილი არის ადამიანის ძირითადი უფლებები, რამდენიმე უფლება სულ, ეს გახლავთ, შეიძლება იცით ამის შესახებ, 1215 წლის მაგნა კარტა, თავისუფლების წმინდა ქარტა. მაგნა კარტა ეს იქნა მიღებული ინგლისში, იცით და ძალიან 63 მუხლია და ერთ-ერთი მუხლი მაგალითად, ერთ-ერთი მუხლი ძირითადად ეს მუხლები 63 მუხლი თითქმის ყველაფერი არის მაშინდელ ფეოდალთა ბარონების, ასე ვთქვათ, ინგლისელი ბარონების უფლებების აღიარება. ან ინგლისში მიმდინარეობდა ის პროცესი, როდესაც მეფის ხელისუფლება შეზღუდეს ფეოდალებმა და შემდეგ მეფე, როცა შეზღუდეს მეფეს მოსთხოვეს, რომ ეს დაემტკიცებინათ, ასე ვთქვათ, და მეფემ ხელი მოაწერა მათ მიერ შედგენილ ასეთ დოკუმენტს, რომელსაც ერქვა მაგნა კარტა. და ძირითადად ეს 63 მუხლიდან აბსოლუტური უმრავლესობა არის სწორედ ამ უფლებების აღიარება. მაგალითად, ამ ქარტით დადგინდა, რომ მეფეს აღარ ეწოდებოდა მონარქი. იყო უბრალოდ მეფე, ინგლისის მეფე, ესე ერქვა, და არა მონარქი. ეს მაშინდელი ესეთ სტატუსის ესეთი განსხვავება წინა სტატუსისგან ძალიან სერიოზული დანაკლისი იყო, ასე ვთქვათ, მეფისათვის, იმიტომ რომ მონარქი ნიშნავს საერთოდ ყველაფრის, ასე ვთქვათ, მამას და მარჩენას, მარტივად რო ვთქვათ, და მეფე არ არის ისეთი სტატუსი, რაც ვთქვათ, მაშინ ჰქონდათ, მანამდე ჰქონდათ ინგლისში მონარქებს. ეს ჩამოაშორეს ეს სტატუსი, მაგრამ იმავდროულად გამოჩნდა მაგალითად ერთი ძალიან მნიშვნელოვანი უფლება, რომელიც ეხლაც არის უფლებათა უფლება, ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი, რომ არ შეიძლება უბრალოდ ადამიანის დაკავებისთანავე უნდა წარმოიქმნას სასამართლოს, მაგ თქოს ეგეთ რა. არ შეიძლება ადამიანის გაძევება ქვეყნიდან და მისთვის ჩამორთმევა რაღაცის სასამართლოს განაჩენის გარეშე. აი ესეთი რაღაც გამოჩნდა აი ამ ზონაში. შემდეგ გამითარდა ეს ყველაფერი ისე, რომ ეხლა ძალიან როგორ ხდებოდა.
როგორც კი მეფეს უფრო მეტი ძალა ჰქონდა, მაშინ მეიგიცილებდა თავის ხელისუფლების განმტკიცებას და შესაბამისად ამ უფლებების და ბარონების, ფეოდალების, ასე ვთქვათ, უფლებების შემცირებას, შეზღუდვას, ხო? მიდიოდა სულ ესეთი ურთიერთობა მათ შორის, მაგრამ შემდეგ მოხდა ეგეთი რაღაც, რომ ბოლოს მაინც იმძლავრეს, ინგლისში ხდება ეს ყველაფერი, ინგლისში იმძლავრეს მაინც სწორედ იმათმა, რომ მეფის ხელისუფლება დარჩა ესეთი შეზღუდული და 1679 წელს თუ არ ვცდები, მიიღეს ასევე ძალიან მნიშვნელოვანი აქტია, ესეც ვთქვი ჰაბეას კორპუსის აქტი, ისიც ალბათ თქვენ იცით ესა ჰაბეას კორპუსის აქტი, რომელიც საფუძვლად დაედო რამდენიმე შემთხვევა. და მე გეტყვით ერთ-ერთი ესეთი შემთხვევის შესახებ. ინგლისში ცხოვრობდა ლონდონში ერთი ქალბატონი, დიდგვაროვანი ქალბატონი ალისა რობინსონი. ეს ქალბატონი ცნობილი იყო და დიდგვაროვანთა წრეებში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დიდგვაროვნები ბევრი არ იყვნენ, ხო? ერთმანეთს ყველა იცნობდა და ამ წრეებში ძალიან თავაშობული და ესეთი, იცით ხო, ეს ფაქტი, გართობა. და ამ ერთ-ერთი ესეთი თავყრელობისას, რომელიც მის სახლში მიმდინარეობდა, რომელმაც დიდი ხმაურში გადაიზარდა და ასე შემდეგ, ამ მასთან მივიდა პოლიციელი და უთხრა, რომ ძალიან ხო, ცოტა დაწნადით და ისე ხიარულად. და ნუ ქალბატონი ალისა რობინსონი ძალიან განრისხდა და გალანძღა და შეურაცხყოფა მიაყენა ამ პოლიციელს, შენ მიგეკითხება ესა ჩემი სახლი და როგორ წმინდა ისე გამოსწორა. პოლიციელი ადგა და დააკავა ეს ქალი და აიყვანა დაკავების ადგილზე და სანამ მიიყვანა შემდეგ სასამართლო, სანამ განიხილავდა მის ადგილს, გავიდა ორი კვირა. ორი კვირის განმავლობაში ეს ქალი იყო დაკავებული. მაგრამ შემდეგ აღმოჩნდა განხილვისას, რომ ამ ორი კვირის განმავლობაში ეს ქალბატონი იყო საკანში, რომელიც ესე ვთქვა, იატაკი იყო უბრალოდ მიწა, სველი მიწა, აი იქ დასაჯდომიც არ ჰქონდა, იწვა უბრალოდ ამ სულ მიწაზე. ორი კვირის განმავლობაში მას მხოლოდ წყალს და ყურს აძლევდნენ და კიდე მოხდა ისეთი რაღაც ერთობა, კიდე ვიღაცა შეურაცხყოფა მიაყენა და აიყვანეს ეს ქალბატონი და 50-ჯერ როზგი დაარტყეს. და ასევე შემდეგ სასამართლოს გამოიკვეთა, რომ ყველაფერი ამ ის განმავლობაში ეს ქალბატონი იყო ფერმძიმე. მაშინდელი ძალიან ესეთი არ იყო ცივილიზებული გარემო, ხო? მაშინ არც ინგლისში და არც თურქეთში, მაგრამ მიუხედავად მაშინდელი ესეთი ჩვეულებრივი ესეთი პირობებს, ესეთ პირობები ითხრებოდა მაშინ ჩვეულებრივ პირობებად, ხო? საკმაოდ ველურია ეხლანდელ ცივილიზაციასთან შედარებით, მაგრამ მაშინ თვით მაშინდელი პირობებისთვისაც კი ძალიან აღმაშფოთებელი იყო აი ესეთი მოპყრობა ამ ქალის მიმართ. და ძალიან დიდი შეშფოთება გამოიწვია მაშინდელ ლონდონში, იმ თავადაზნაურებში, იმ ფეოდალებში, რომლებიც იქ ცხოვრობდნენ და ინგლისში და ამ რამდენიმე ესეთი შემთხვევის გამეორების შემდეგ, რომ სხვადასხვა დროს მოხდა, მივიდნენ სწორედ ჰაბეას კორპუსამდე, რომელიც მიიღეს 1679 წელს. ეს არის უკვე აქტი, რომელიც განსაზღვრავს დღევანდელი ადამიანის უფლებებში არის ერთი ძირითადი უფლებების ერთი კატეგორია, რომელსაც ქვია ეგრეთ წოდებული საპროცესო ძირითადი უფლებები. აი ჰაბეას კორპუსის აქტი განსაზღვრავს საპროცესო ძირითადი უფლებებს ფაქტობრივად, სადაც წერია, რომ საერთოდ ჰაბეას კორპუსი ნიშნავს ლათინურად, დეტალურად სიტყვასიტყვით რომ გადავთ, ამ ჰაბეას კორპუსს ad subsidiendi სხეული უნდა წარედგინოს სასამართლოს ასეთ რაღაცაში. და იქ წერია, რომ დაუშვებელია ადამიანის დაკავება კანონიერი განაჩენის, სასამართლოს კანონიერი გადაწყვეტილების გარეშე. ეს არის ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, გამოვლენა საპროცესო ძირითადი უფლების, რაც ამ აქტში იქნა. შემდეგი დოკუმენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი, ამერიკაში ვირჯინიის თავისუფლების უფლებების ქარტია. და ეს რატომ არის ესეთი მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ითვლება, რომ ეს ქარტია გახლავთ ბუნებითი სამართლის ძირითადი პრინციპები, თავარი გამოხატულება. ამ ქარტიაში პირველივე მუხტში წერია, რომ ყველა ადამიანი დაბადებისთანავე არის თანასწორი და მათ აქვს დაბადებისთანავე კონკრეტული უფლებები. აი ესეთი რაღაცა ჩაიწერა ამ აქტში პირველად. ესეთი რამ, ანუ იქ აქ არამარტო საპროცესო უფლებებზე იყო საუბარი, არამედ ზოგადად ბუნებითი სამართლის იდეა სწორედ ამაში გამოჩნდა, რომ დაიბადება თუ არა ადამიანი, მას უკვე რაღაც უფლებები აქვს და არ შეიძლება რომ სახელმწიფომ შემდეგ ეს უფლებები ჩამოართოსო. ძალიან ბევრი სხვა უფლებაზე იყო აქ საუბარი, მათ შორის იყო მაგალითად პრესის თავისუფლებაზე, იყო რელიგიის თავისუფლებაზე და ეს აქტი, როგორც გითხარით, ითვლება თავარ დოკუმენტად, სადაც თითქმის უკვე ყოფილა ჩამოყალიბებული ძირითადი უფლებები.
შემდეგი ეს გახლავთ ეს ალბათ ყველა მიცის საფრანგეთის რევოლუციის შემდეგ მიღებული საფრანგეთის ადამიანის უფლებათა სან ადამიანისა და მოქალაქის უფლებათა დეკლარაცია რომელიც იმდენად სრულყოფილი აქტია ადამიანის უფლებების შესახებ რომ 1958 წელს როდესაც საფრანგეთში მიიღეს ახალი კონსტიტუცია აღიარეს რომ ეს აქტი დეკლარაცია იქნებოდა კონსტიტუციის განუყოფელი ნაწილი ანუ იხელწვანელებდნენ ადამიანის უფლებათა დაკავშირებით იმ დეკლარაციას და კიდე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რომელზეც ჩვენ თქვენს ნანამ ჭედლიძე თქვენ ამაზე ეკლებს სემინარები გამოსაკითხებს ძალიან კარგად შეისწავლით ეს არის 1950 წლის ევროპის საბჭოს ადამიანის უფლებათა და თავისუფლებათა დაცვის კონვენცია რომელსაც საქართველოსათვის აქვს სავალდებულო ძალა იცით და ყველამ ისე უნდა გაითვალისწინოს ის როგორც ჩვეულებრივ ადგილობრივ შიდა სახელმწიფოებრივ რომელიც თვალისწინებს მაგალითად მოსამართლე ან სახელმწიფო ნებისმიერ სხვა სახელმწიფო მოხელე რომელიც რაღაც გადაწყვეტილებას იღებს. ეხლა ეს არის ძალიან მოკლედ შესავალი ნაწილი ჩვენ შემდეგ ლექციიდან უფრო კონკრეტულზე გადავალთ და შეიძლება ის უფრო საინტერესო იყოს შემდეგ იმ დრო კონკრეტული კაზუსების და кейსების საფუძველზე განვიხილავთ ადამიანის ძირითად უფლებებს. დიდი მადლობა.